აი ეს მომიცი, ჩამივიწო რაღაც. მომიცი აქა. ანუ ამას უნდა მარტო მარილი და ზეთი, მეტი არაფერი არ უნდა. კეთდება ელემენტარულად. და მარილი ვნახოთ სად არის აქა. შავი პილპილი. ეს არის. ეს არის? არა, ეს არ არის. აი ეს არის მარილი. ეს არის მარილი. მოკლედ, ეს კეთდება ესე, ანუ ძვალი გჭირდებათ რა. ძვალი უნდა ვჭამოთ? ჰა? ძვალი უნდა ვჭამოთ? ხო. ძაღლებს ძვალი რატო უყვართ? ძვალია, მაგარია და მაგარი. არა, როგორ ფიქრობ? სუნი უყვართ. ჰა? არ ვიცი. ძაღლებს ძვალი იმიტომ უყვართ, რომ ძაღლ ძვალს რო გატეხავ, ძვალს აქვს ტვინი შიგნით. ხო და ჩვენ ახლა ძვლის ტვინის მომზადებას ვაპირებთ, ბატონო დავით. ანუ ახლო მოიტანე. აი ხედავ, ეს არის ძვალი. შუაში ხედავ ცოტა რბილი როა. ეგ არის ძვლის ტვინი. გამიგე? აზროვნებს? ჰა? აზროვნებს? ყველა ტვინი აზროვნებს, მაგრამ ეს რამეს გეტყვი რა. ბევრი მინახია ტვინი, რომელიც არ აზროვნებდა რა. უბრალოდ ხორცის მასა იყო. აი ეს ზემოდან დაასველეთ უბრალოდ ზეთით. ესე. და შემდეგ ეს გამიხსენი ბატონო დავით. აი. ამას დააყრით მარილს. ოღონდ ძალიან ბევრიც არ უნდა რა. ეს. და ჩადებთ ამაში. აი ესე. ზეთით დავასველოთ. ან რა ქვია იმას? აი იმას გამოვიყენებ იმისთვის. ფეხბურთისთვის რო? რას აბა? თერმოს. რის თერმოს კაცო? ხო, ფეხბურთზე ატარებ ხოლმე. ხო, რა, მეც მაგას არ გეუბნები. ხო.